მოგესალმებით ბიჭებო, დიდი მოთხოვნა იყო დასაკეთ სპინინგის ჯოხებთან დაკავშირებით და აი ჯერ განახებთ როგორი შეფუთვაა ესეთი ტყავისი საკჯასადები და აი ასეთი საყვარელი ტიპი არის ეს ჯოხი. ეს ლამაზია, არ გეგონათ უხარისხო და რაღაც. 100% კარბონი, მცივე იჯას პირმის არის. 205 სანტიმეტრია გაშლილ მდგომარეობაში და 1-დან 6 გრამამდე აქვს. წონა ეხლა ტესტი ეხლა გავშლი მე და განახებთ როგორი ტიპია. აი ასეთი საკაიფო სპინინგი გამოდის. აი ეს არის. რო ჭილაზე მდინარეებზე სათევზაოდ იდეალური ვარიანტია. შუკაზე ვერ შეგპირდებით რომ ითევზაოთ გულიანად ასე ვთქვათ, მაგრამ ითევზავება რა. ძირითად შემთხვევაში უფრო ქორჭილა და მდინარეებზე მისწრება იქნება ეს ჯოხი. ან როგორც განახეთ, ძალიან კომპაქტური ტიპია, მაღალი ხარისხია. და აი ასეთი საკაიფო რაღაც გამოდის დაკეცილ მდგომარეობაში. შეგიძლია შეიძინოთ მაღაზია ფიშოპში, კუდამოყრის 6A..